la care se rezervește pe sânt, cât o pute cita, cu Ilia. Ce comandă o să fie? Ce? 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 Აჭარის შემდეგ ამჟამად უკვე კახეთის რეგიონში ვიმყოფებოდით ყველა სამხედრო ბაზაზე ადგილზე გავეცანი ინფრასტრუქტურულ პროექტებს განსაკუთრებით მაინტერესებდა რამ მდგომარეობა ახალი რეზერვის სისტემის ასამოქმედებლად ცალკეულ ბაზებზე მიდის გეგმის მიხედვით მუშაობა და დარწმუნებული ვარ როგორც ეს ქონდა გათვალისწინებული გეგმაში ამა წლის 1 ივნისიდან ჩვენ მომზადებული დავხვდებით რეზერვის ახალ სისტემას